שהחיינו וקיימנו והגיענו לזמן הזה. שהחיינו וקיימנו והגיענו. שיהיה בשעה טובה. לפני כ-3 שנים სამი წლის წინათ იყო, ჩაიწერა აქ ჩვენ ჯამაათში, ჩვენ სალოცავში პირველი და მეორე ფერეკი დანიელის სეფერის და გადაღებულიც არის, გამზადებულიც არის. და ბეზრათ ჰაშემ, დღეს კი ჩვენ ვმსჯელობთ რომ ჩავწეროთ მესამე და მეოთხე თავი. თუ სურვილი იქნება ჯამაათის და ვხედავ რომ ჯამაათი არ არის დაღლილი, არა პრობლემა რომ ცოტა მივაწვე და მეძედ გავიდეთ, ამაზე თქვენზეა დამოკიდებული. მიშტეც და დინ. შეთიდუ? თო თქვენ ძალას გვაძლევთ ჩვენე, რო იცოდეთ. მე კაი არის დარაში, დადეგი დარაში რამდენიც გინდა, არა პრობლემაა, ლაპარაკი მხოლოდ თუ გვაქვს ძალა ჯამაათიდან გარეთ არის სასმელი, გარეთ არის ხილი, ხინარი, რომელიც რომ მოტანილია ბარუხ ჰაშემ, შეგიძლიათ გახვიდეთ, კაშე ლემეადრინ ქოლ ו אתם יכולים קצת גם ליהנות פה ושם, შეგიძლიათ ისიამუნოთ, მხოლოდ ძირითადი שיעური ასე ჩატარდება. წრეულ თოსეფეთი ეთერა ძალიან ღირსეულად, დიდი მადლობა მელეხ მალხი ამელახიმ აკადოშ ბარუხუს, რომ მეღირსა რაღაცნაირად და ჩემი საყვარელი, ჩემი გამზდელი მამა, დამრიგებელი, გამზდელი, ჭკუის მომცემი და რაც მე ვიცი ამისია ყველაფერი. მთელი ჩემი ცოდნა აქოლ მიმენო და დღეს ჩვენთან ესწრება აგერ და რა ჯობს ამას რომ პაპამ გახსნას, ეს მუდმივად იწერება, მერე თქვენ თავს ყველა იხილავთ, რა თქმა უნდა ეს პრესაზე გავა. დღეს კიდევ რო დამთავრდება შიური ბეზრათ ჰაშემ, ჩემმა თალმიდებმა გააკეთენ აფერაც გავიგე რაღაცა სურპრიზი, არის ჩაწერილი ჩვენი შიურები, სამი ბოლო შიური რაც ჩატარდა ამ ბოლო დროს, დისკშია გამოყვანილი, სამი დისკია გაკეთებული, მაარას დისკი, ეს ყველას დაგირიგდებათ თან და ეს დანიელის დებრეთო რაც, როცა დამთავრდება ბეზრათ ჰაშემ, არიხას გაუკეთებენ, ესეც გამოვა დისკით, როგორც პირველი და მეორე თავი და ვიმსჯელოთ, რომ ბეზრათ ჰაშემ რაც შეიძლება ლამაზად, მშვენიერად უტევებთ ჩვენ ჯამაათს ისტორიას, რომელიც რომ ცხონებული კაი მაგარი მოდარაშე ბრძანდებოდა რაბი ხახამ რეფაელ, ელა შვილი, მის წინეთ დიდებული გენია, სასწაული პიროვნება, მისი გამზდელი და ჩვენი გამზდელი რაბი ხახამ იაკო დავარაშვილი, რაბი ხახამ ხაიმი და ესენ დარაშობდნენ. ხოლო დღეს ნაკლებად რომ ამ ენაზე, ჩვენ ენაზე, ჩვენი მოტივით ეს დარაში ჩატარდეს წესიერად და ამიტომ გავაკეთეთ ასე, რომ ჯამაათ მუდმივად ჩართობ გვაცოცხლოს და გვაცხოვროს გამჩენმა ორეხია მიუშნოთ ხაიმ. ოდეს დღიმშანა ჩართობთ, მოისმენთ, იხილავთ, კაია მაინც ჩვენებური ჩვენი მოტივით, როგორც რომ გვიჩვენია და როგორც რომ ჩვენი წესი და ყადათი იყო. ვიხაბოთ პაპა. დიდი მადლობა. זה היום עשה השם נגילה ונשמחה בו. ისეაც ვკითხულობთ ჯამაათო ברשות בני האמצעי רבי יעקב וברשות הקהל הקדוש הזה უფროსი ვაჟიც აქ ბრძანდება ჩემი იცხაკი დამშვენებული თავისი მოყვრებით გამჩენმა გვიცოცხლოს საყვარელი ჯამაათი ბენ ფორათ იოსეფ ჩვენი სიძე საყვარელი გამჩენმა გვიცოცხლოს ვინც მამიყვანა იერუშალაიმიდან ახლა ჩემი ხახამ იცხაკი და ყველაფერი სიკეთე და სიხარულები ამენ. ედროს ამ ჯამაათ სულ სიხარულები როგორც დაფასებულია ჯამაათი ბაქოლ მიქოლ ქოლ ყველაფერნაირად გულით და სულით გიერთდებით. აშრეხემ ვეტოვ ლახემ ბევრი არ არის ასეთი ჯამაათი. ბევრგან ლოცვაც არ ილოცვება. მინიანი არ ყავს. დაგეტვით არ კეტამენ ეშინიათ. ცოდის ეშინიათ. ხოლოდ მემფორად იოსებ. აქ ვიყავი შაბათ. ცოტა რამოდენიმე სიტყვები ვილაპარაკე, მაგრამ რა შეედრება? ჯამაათიც კარგი ხართ, გაბაები მოწონებული ყავთ, მემფორად იოსებ, ხაზანი უმაღლესი შევშურდი აშლეხა თქვა, მე დაუძახე პირდაპირ ჩემ რაბი იაკობთან ერთად. აშლეხა თქვა, ისეთი მე იმ ზემიროთ ისრაელ კოლნაყიმ რაც შეეხება აი ამ ხაკში ვისმენთ სასიკეთოდ და სამხიარულოდ დიბრე თორას დანიელისას. ბევრ ადგილებში არ არის. ვერც შეუძლიათ, რო კიდევაც იქნეს, არ შეიძლება იმის ენის ქასდაიმელების ენის შემოbrunება და გაფირუშება, როგორც საჭირო არის. მაგრამ ყოფილა დროები, როცა რაბი ხახამი იაკობი ბზანდებოდა ქუთაისში, ღალავ შალომ. მე შაბათსაც ვახსენე აქანა. იქ მოხვდი მე ქუთაისში, ვახსენე ეს ამბავი, ხელმეორედ არ მინდა მე რომ დავუბრუნდე და დავინახე რომ ფესახში რაბი დარაშობდა რაბი ხახამი იაკობი და ქვეყანა ესწრებოდა. ახლა რაც შეეხება საკითხ დანიელის საკითხ. בשנת שלוש למולכו למלכות יהויקים מלך יהודה בא נבוכדנצר מלך בבל ירושלים ויצר עליה. შესავალს კიდევ ბევრჯერ დავუბრუნდები და შემიძლია რომ ბევრი ვილაპარაკო, მაგრამ მე ვლაპარაკობ ახლა, ჩემი ყიკარი არის მარტო ერთადერთი საკითხი, რომ გამოირჩა ეს ოთხი ადამიანი დანიელთან სამი. დანიელი, მიშაელ, ხანანია და აზარია. მხოლოდ ესენი რატომ შეიქნა სხვებისგან გამორჩეული? რატომ მაინც და მაინც დანიელი, მიშაელ, ხანანია, აზარია ოთხი, რამდენი თალმიდები ყავდა იერუშალაიმ, მემფორად იოსებ, მაგრამ ზე ხოხმათამ მათმა სიბრძნემ დააწინაურა ისინი. წაიყვანა წინ და წინ და იმათ მოკიდეს ხელი. რაც შეეხება სიბრძნის საკითხს, გახსნისთვის თუ არა, მოვისმენთ ჩემი რაბი იაკობიდან გადაცემული ნასწავლი რაც არის მემფორად იოსებ, ბევრი ვერ შეძლებს, მე პირში არ ვიფერებ. ახლა ელადი, რომელი ელადიმიც შეჰენ ბაემ ქოლ მუმ, მე წავიკითხე მე ჰუმ, რაბი იაკობმა ახსნა რატომ არის ალეფი ზედმეტი აქანა მუმ, უნდა ეწეროს მემ ვავ მემ, მაგრამ მათი ხოხმით, მათი სიბრძნით და მათი გაგებით. ათახონენ ლიადამ დაღათ უმელამედ ლეჰენოშ ბინა ლენად იყვნენ ჩაგდებული 15 წლისები, მაგრამ ხოხმით სამსე იყვნენ, მაინც ადუკი იყვნენ გამჩენთან ერთი სიცოცხლე ქონდათ, მიკრულად იყვნენ გამჩენთან, იმისათვის რომ გამჩენმა. უშველოს და დაიხსნას ისინი. მორაი ვერაბოთა აი კიდევ სიდან გავიგებთ მათ ხოხმას შვილო რობია აკო. იცი გიდარაშნია, მაგრამ თალმიდი შეხვდა რაბი იოშუა ბენ ხანანიას. თალმიდი ეკითხება შვილო რა გაქვს ხელშიაო და კასრული მაქვს ბატონო. შვილო მითხარი ერთიო მაკასრულში რა არისო ნამზადიო და რა უნდა იქნეს ბატონო, მე რო შენ გითხრა უფლება არა მაქვო, იმიტომ რომ დედას დაახურა დედაჩემმა თავი ხალხის გასაგებად რო ყოფილიყო და ყველას გეეგო რა არის კასრულშიაო, ე თავი მაინც არ დაიხურებოდაო. მეორე საკითხია კიდე, ახალგაზრდა გოგონა შემოხვდა და ჩადიოდა რიბკას საკითხი გაქვო, შენეო სახელი გადევსო. რიბკა იმენუ აშკინინა ელყაზარმა რო უთხრა ცოტა დამალევინე წყალიო. თუ შეიძლებაო. კი ბატონო. ორივეს დაგალევინებო და ამოუზიდა და მოუტანა და დაალევინა. მაგრამ გოგოს ეუნება როგორც რიბკა ემენუ, ისე იმის წოდების ხარ შენეო. კი ბატონო, მარამაო. მე კი ვარ რიბკას წოდების, მაგრამ შენ რა ხარ ელიყეზერის წოდებისაო? რატო ბატონო და შეეკითხა და რატომაო და ელიყეზერ რო დაალევინა წყალიო, საჩუქრები მისაო, ბრილიანტები დააბნიაო, კაი ბედნიერი ბრასლეტებიო, კაი ბედნიერი, კაი ტაბაყოთებიო, ხელყალზიადერე, ყველაფერი აი ხოხმა, ამიტომ ათახონენ იადამ დაღათ უმელამედ ლეჰენოშ ბინა. მორაი ვერაბოთაი ეს მოკლე პატარა შესავალი საკმარისია ჩემთვის. მე ბევრის ლაპარაკი იმდენად კიდე ბევრად შემიძლია და მაპატიებ ჯამათ. ის არ იფიქროთ მე რო არ ვიცოდე, ვიცი ბარუხ ჰაშემ. ახლა ბევრი კი არ ვიცი, მაგრამ ეს რაც არის დანიელი საათობით მიდარაშნია. თუ დამიჯერებთ, მე ფიცი არ მიყვარს. რაც მისწავლია ჩემი უფროსებიდან, იმისი დამუშავებული ყველაფერი ჩემ თებაზე საათობით. რა არის ეს საათები? რა არის? ახლა საქართველოში ჩვენ ევდარაშობდით ორი დღე. ახლა წრეულ ორი დღე არ გამოვიდა. მაგრამ ამ საღამო მოეწყო იმისა, რომ აი ჯამაათი ბენფორად იოსებ, კიდე მრავლად ხართ. უკეთესობა გაგამრავლოთ გამჩერმა და მოგასმეინოთ სულ სიხარულები. მაიმ რაბიმ ლოიხლულე ხაბოდეთა აბა ის სიყვარული რაცა გაქვთ თორის, იმან მოგიყვანათ, იმან დაგასწორთ აგეთ დინბრე თორაზე და იმითენიშ ეთქოლობეთობა აბა ბოზია ბუზულო და ჩვენთვის პატარა და ჯიგრები არამისთვის ჩვენი პატარა ვინ არის პატარა ნეშამა რომელიც პატარად არის დამსგავსებული ნეშამა რომელიც პატარად არის ჩადგმული ადამიანში მამოძრავებელი სიცოცხლის მიმცემი ადამიანის იმან დაგინერგოთ სულ სიხარულები და სიკეთეების კაი წლები და დღეები ფესახისა დღეები კაი დღისა სულ მრავალჯერ გედროვად თქვენი სიცოცხლით, თქვენი ოჯახით, თქვენი ყველაფრით, ბე აბა, ბე ხოხმა, ბე ბინა, უბე დაღათ, ბე ბიათა გოელ ცედეკ, უბალეციონ გოელ, ამენ მე ამენ. საკმარი ხო არის ბაბა? ჩემი მამა. აბა, ეხლა დავაი. აბა, ეხლა ახლა ჩემი იაყობი გამაცოცხლეს. ჩვენ მესამე თავს დავიწყებთ პირდაპირ ბეზრათ ჰაშემ. ნებუხადნეცარმა ხელმწიფემ გააკეთა. ხატი ცელემი რომ ოქროსი, სიმაღლე მისი იყო 60 არშინი, სიგანე მისი იყო 6 არშინი და დააყენა ის შინა ბიკათ დურაში შინა სახელმწიფოსა ბაბელისასა. კალკადოშ ეს მოდი ზუსტად იმის შემდეგ, რაც რომ დაინახა სიძმარი ნებუხადნეცარმა მეორე თავზე, ხედავ სიძმარაში აგერ ცელემი ხატი ვებერთელა იყო დამდგარი, თავი მისი იყო ოქროსი და ხელები მხრები მისი იყო ვერცხლისა, შინაგანი მისი იყო სპილენძისა, ქვეშეთა მხარე მისი რკინისა, ფეხები მათგან რკინა და იმათ განთიხა. მაშინ მოვიდა დანიელმა, კაცმა რო ვერ აუხსნა ნებუხადნეცარ რაზე იყო ეს სიძმარი. იხოცება ხალხი, ხარტუმიმები, აშაფები, ქასდიელები, ცოდნეები, ექიმები, სულ ყველა ყავდა დაძახებული. ხალხი იხოცება, ლო არ ეხი მიბრიდება. მაშინ მოაკითხენ დანიელ და მის სამხანაგებს, ეუნებიან გამოცხადითო. და ესენი შეშინებული დანიელი ამ ხანაგებს ეტყვის ხანანია მიშაელ ყაზარიას. მოდით გამჩენთან დადექით ვილოცოთ. მოგვცეს გამჩენმა ხოხმაბინა დაყათი გაგვაგებინოს, გავიგოთ ჩვენ რა არის ამ სიძმრის ახსნილობა, იმისათვის რომ არ დავიკარგოთ ჩვენც დანარჩენ ბაბელის ბრძენებთან. თოსეფთა მას იღეთ სანედრინში წერავს თოსეფთას სიტყვებია. შდეგ დოლე ისრაელ ბიქშუ, ორმა დიდმა ისრაელის დიდმა ადამიანებმა მოითხოვენ ერთ და იგივე საკითხზე. პირველი ბრძანდებოდა დანიელი ჩაწერილია. გამჩენო, ნუ დაგვკარგავ ჩვენ, ნუ იქნება ისე რომ ჩვენ დავიკარგოთ, დავიხოცოთ და მოვკვდეთ და დავსაფლავდეთ უბედურ ხალხთან გვერდშიო. ემლოფახადუ არ ეშინოდა დანიელ სიკვდილის. ეშინოდა სიკვდილის შემდეგ კიდე მეტი არის. გარდაცვალების შემდეგ კიდე სიცოცხლეა. ამით არ მთავრდება და იქანა იმ ყოლამ ჩემ გვერდში რაშაყი რო იქნება დასაფლავებულიო, ლოალეხე ვერ მოვისვენებო. დანიელის ჟავრი რა იყო? დელოიო ბედუნ დანიელ ვეხაბროი, რომ არ დაიკარგონ დანიელი და მისი ამხანაგები დანარჩენ ბრძენებსა ბაბელისასა. ლოლიოთიდან. მეორე ვინ იყო? ვიდან ისწავლა დანიელმა, ისწავლა ბაბუა დავიდა მელექიდან. დავითმა დასწერა ალთე ესო იმ ხატა იმ ნაფში ვეყიმან შედამ იმ ხაიათინ. დაწერა დავითმა, გამჩენო, შეიძლება სიკვდილი მამინიჭოს. დოეგა ადომის სიტყვებმა. დოეგა ია იშლა შონარაყ. დავით ლოფახად მე ამავეთ. არ ეშინოდა სიკვდილის. მაგრამ ბალაშონარაღ შელაემ შემნისული ალილალავ სიპურალ ბაჩევა ალეშეთიშ ვეაზმადინო უნდა მოკლან ხენეკი. ვისთან უნდა დამწვე? სადაც არის არუგე ბედინი. ლეფი ალახა გემარაშია სანედრინში 87 ფურცელზე. მაკომში არუგე ბედინ ნიკბარინ შამლო ნიკბარიმ შარამეთინ. ლამა შეელე ხატაინ ველე ლოხატაინ. არუგე ბედინით მოკლული ხალხი ცოდილიან ხალხს სპეციალური გამოყოფილი ადგილი ქონდა. იმიტომ იმ ყოლამ კიდე მათი ქაფარა გრძელდებოდა. ლოიალანთიკუნ ბეცემამითა. დავითმა მეო რომ ამკლას ბედინმაო ამათ სიტყვით, ამათ დაბრალებით დოეგითო ახიტოფელი. მაშინ უნდა დავწვე ცოდილიანებთანაო. ალთე ესობ იმ ხატაინ.